საქართველოს პირველი არხი წარმოგიდგენთ. Radio Museum. Radio Museum. Murma Lebanidze, უფლის ციხესთან სისხლისფერი ყაყაჩოს წვეთი. Კითხულობს ავტორი 1992 წელი. უფლის ციხესთან სისხლისფერი ყაყაჩოს წვეთი არა დაღვრილის დასაღვრელის ალბათ მაცნია. Არავით არის სხვა სამშობლო ამაზე მეტი არ გამაჩნია. Მე დავინახე სვეტი ცხოვლის 12 სვეტი 14 ციხე ზეგნებიდან ლაჟვარდს გასჭრია. Არავით არის სხვა სამშობლო ამაზე მეტი არ გამაჩნია. Მშვენიერია ორ ზღვა შუა კავკასის ხედიდან კითხვა ვინ ვის ბებერგულში ლახვრად მაჩნია. Არავით არის სხვა სამშობლო ამაზე მეტი არავით არის სხვა გზა სხვა ხსნა არ გამაჩნია.